თავს და თავისივებით და ანალიტიკით და ეხლა უკვე დიდ ავიაციას და ცასს გადაწყვნენ. ყოველთვის საინტერესოა მათი ტურიზმის ანგარიში, რომელიც ანამ ფაქტობრივად აითვისა. იმედია ჩვენს თემატიკას ბოლომდე არ გადმოწყვეტება და ამის იმედს იძლიერებს მხოლოდ და მხოლოდ ჩემი კოლეგის დიახ, კოლეგის სამშაბათობით ევა ბოჭორიშვილის ყოფნა საქმიანი დილის სტუდიაში საუბარს მაკროეკონომიკურ ანგარიშზე გავაგრძელებთ და იმ დანატოვარით თუ კი რაიმე ცხადია მოვისაკლისეთ ანას ახალი ამბების შემდეგ. ევა, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. Forbes-ის ლონიზების შემდეგ არ მინახე ხარ. კარგი იყო. ნამდვილად. გავერთეთ ჩვენ გეთანხმებით. კარგი. დიდი ავიაცია და Galt Taggart-ის ბოლო ანალიტიკა მაგაზე მივალთ. მოდი განვაახლოთ სატელევიზიო ვერსიის დახმარებით ცხადია. Galt Taggart-ის ბოლო ანალიტიკა ეკონომიკაში მიმდინარე პროცესების შესახებ არ შემიძლია გაუშვი შანსი ხელიდან. საუბრობთ ფუნდამენტურ მოვლენებზე. ეხლა რაზეც ვისაუბრებთ ევა ბოჭორიშვილთან ერთად, ქალბატონებო და ბატონებო. ეს არის სწორედ ის, რითაც გაყრუებენ სხვადასხვა ექსპერტები თუ მთავრობის წარმომადგენლები, რომ ფუნდამენტური ფაქტორები წესრიგშიაო და მოусმინეთ ევას და მიხვდებით რა შეა საქმე. წინა კვირაში გვაქვს ესე იგი რამდენიმე სიახლე, რომელიც ჩვენი კვირის მიმოხილვაში მოხვდა. ერთი არის ყოველწლიურად აკეთებს ამას საქსტატი ყოველ წლის ნოემბერში, ანუ გადაიხედა წინა წლის ეკონომიკური მაჩვენებლები, მშპ-ის მონაცემები, ანუ დაზუსტა ეკონომიკური ზრდა, ანუ კომპანიების წლიური ბალანსების საფუძველზე. შესაბამისად, ესე იგი 2016 წლის მთლიანში და პროდუქტის რეალური ზრდა არის 2.8%, ნაცვლად ანუ წინასწარ 2.7%. და დაკორექტირდა 0.1% პუნქტით მეტობით და შესაბამისად გადაანგარიშება მოხდა 2000 ანუ წლევანდელი წლის პირველი ნახევრის სტატისტიკის და ანუ ზრდა აქაც გადაიხედა ზრდის მიმართულებით, ანუ პირველ კვარტალში ზრდა გვაქვს 5.3%, წინასწარი მონაცემებით ჰქონდა 5.1% და მეორე კვარტალში გვაქვს 4.9% და წინასწარი მონაცემებით ჰქონდა ეს უკვე მესამე კორექტირება მეორე კვარტალის თუ გახსოვთ ჯერ 4% იყო, შემდეგ 4.7 და ეხლა არის 4.9%, ანუ ეკონომიკური ზრდის კუთხით, ანუ 5%-იანი მაჩვენებლები სტაბილურად მივდივართ. დიახ. და აქ ახლა რაც არის მნიშვნელოვანი, რომ შევხედოთ, ანუ 2016 წლის მაჩვენებლებს მნიშვნელოვნად ზრდის მიმართულებით და კორექტირდა სასტუმრების და რესტორნების სექტორის რეალური ზრდა დაახლოებით 13%-ია, ანუ წინასწარი მონაცემებით უფრო ნაკლები იყო და დარგების ზრდის ტემპები, ანუ 2016 წელს ყველაზე სწრაფად მზარდი დარგები ტურიზმის მერე იყო მშენებლობა, საფინანსო საქმიანობა, ოპერაციები, უძრავი ქონების და კლება დაფიქსირდა ორ დარგში 3%-ით შემცირდა ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა. ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე მშპ-ის დამემართებაში და რაღაც მეტობის მიმართულებით, რადგანაც ნომინალური მთლიანში და პროდუქტი მაღალი დაიჭრა, ასევე მოიმატა მთლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე რამდენიმე დოლარით და ანუ დაზუსტებული მაჩვენებელი არის 2016 წელს $3,865 იყო ერთ სულ მოსახლეზე ჩვენი მთლიანში და პროდუქტი. ფუნდამენტური ფაქტორებს როგორც ახსენე, ესე იგი ამ საგარეო ვალუტის შემოდინების კუთხით ეს პოზიტიური ტენდენციები იზრდება, ანუ ექსპორტში მნიშვნელოვანი ზრდის ტემპი დაიდო ოქტომბერში 38%-ით არის გაზრდილი და $263 მილიონი იყო და ეს ნომინალში რო შევხედოთ, ანუ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ჩვენი ექსპორტის, ანუ რო შევამდაროთ აი ამ 2014 წლის შოკის წინა პერიოდსაც და ეს ტენდენცია ხარ აი გუშინ ასევე გამოქვეყნდა დეტალური სტატისტიკა საგარეო ვაჭრობის და ანუ ძირითადად ამ ზრდის წარმმართველი არის დსთ-ის ბაზრები, ანუ განსაკუთრებით სწრაფად იზრდება რუსეთის მიმართულებით, აზერბაიჯანის, სომხეთი, აგრეთვე უკრაინის მიმართულებით გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა და ყაზახეთის მიმართულებითაც იყო მთავარი წარმმართველი მაინც რუსეთია ამ ზრდაში ევროკავშირის მიმართულებითაც არის გაზრდილი თურქეთის მიმართულებითაც გვაქვს ექსპორტის ზრდა ოქტომბერში 105%-ით გაიზარდა ექსპორტი, მაგრამ ამავდროულად იმპორტიც არის გაზრდილი თურქეთიდან
ექსპორტის დაწესვის ზრდას რა განაპირობებს? ეხა სეზონურობა ძირთად ამ თხილს უკავშირდებოდა და ამ შაშანდელს თუ შევადარებთ წელს ამ ნაწილში აშკარად გვექნება კლებას რამ დააბალანსა და რამ გაზარდებით უმეტეს? ძირთად კატეგორიებს რო შევხედოთ, ანუ ამ ძირითადი კატეგორიებიდან მხოლოდ ორი სასაქოლო ჯგუფია, რომლის ექსპორტიც ეცემა. ეხა ათვეშიც რო შევხედოთ, ეს არის თხილი და ოქრო და დანარჩენი კატეგორიები, ეს არის სპილენძი, მანქანები, სპილენძი და მანქანები არის ძირითადი რეექსპორტი, კი. ღვინო, მინერალური წყლები, ფეროშენადნობები, ხა რუსეთსაც რო შევხედოთ ჩვენ, ანუ ამ ძირითადი კი, ჩვენ სტატისტიკით ვთვლით ექსპორტში და რუსეთის შემთხვევაშიც რო შევხედოთ, ანუ ძირითადი წილი, ანუ ამ ზრდაში შეიტანა, ანუ ყველა დიდი წილი აქვს ფეროშენადნობებს და აი მაგალითად იგივე ჩინეთის მიმართულებსაც ჩვენ კი ვსაუბრობთ ღვინის ექსპორტზე, მაგრამ იქ რო შევხედოთ ძირითადი წილი აქვს სპილენძის რეექსპორტს, ანუ ფაქტიურად ეს არის რეექსპორტი და ღვინოს, ანუ ჯამურად მთლიანად ჩინეთის მიმართულებით განხორციელებულ ექსპორტში შედარებით მცირე წილი აქვს. თუმცა ანუ ჩვენი მოლოდინია, რომ ეს ღვინის ექსპორტის წილი ჩინეთის მიმართულებით გაიზრდება. ახლა 10 თვე რო შევაჯამოთ საგარეო ვაჭრობის მიმართულებით, ანუ ფუნდამენტურ ფაქტორებს რო ბეძახით, ანუ ის არის რომ ექსპორტი, ანუ გაზრდილია დაახლოებით 30%-ით და თავზე ექსპორტიანა? კი, 2.2 მილიარდი დოლარია, იმპორტი გაზრდილია დაახლოებით 8%-ით, 6.4 მილიარდი დოლარი და იმის გამო რომ ექსპორტი მაინც უფრო მაღალი ტემპით იზრდება, სავაჭრო დეფიციტი, ანუ მცირედ, მაგრამ მაინც შემცირებული რჩება 0.9%-ით არის შემცირებული. და ახლა ექსპორტთან ერთად ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამ სავალუტო ნაკადების მოძრაობის კუთხით ფულადი გზავნილები, აქაც გვაქვს ანუ ეს ზრდა დაიწყო შარშან ივნისიდან მოყოლებული და მუდმივად გვაქვს ზრდა, მაგრამ მაინც ვერ დაუახლოვდით ჩვენ იმ დონეს, რაც იყო 2013 წელს, ანუ ფულადი გზავნილები მაინც ჩამორჩება, თუმცა ანუ ხა წინა წელთან შედარებით გვაქვს გაზრდილი, დაახლოებით 10 თვეში არის შემოსული 1.1 მილიარდი დოლარი და ეს არის 20%-იანი მატება, ოქტომბერში 20%-იანი მატება გქონა 123 მილიონი დოლარი შემოვიდა და ძირითადი დონორი ქვეყნები ვინც არიან ჩვენი, ანუ ჩვენი ემიგრანტები სადაც არიან გასულები, ყველა ქვეყნიდან გვაქვს ზრდა, ეს არის რუსეთი, იტალია, საბერძნეთი, ამერიკა, ისრაელიდან არის მნიშვნელოვანი მატება, რომელსაც ანუ ყველაზე დიდი წვლილი აქვს ამ ზრდაში. ასევე თურქეთიდანაც, ანუ სულ გვაქვს მატება ამ ფულადი გზავნილების კუთხით, მიუხედავად ანუ ლირის გაუფასურებისა, აქ ანუ დოლარში გამოსახული გზავნილები იზრდება. და აქ ეხა ჩვენთვის კარგია, ეხა ამას ვერ აიძულებ ადამიანს, მაგრამ დივერსიფიცირება რაც ქონა, მაინც არის, ანუ რუსეთის წილი არის 30%, როდესაც ადრე 2007 წლამდე მაგათაც 70% იყო თელ გზავნილებში, მე 50 შემცირდა 40-მდე და 30%-ის ფარგლებში, ანუ ევროკავშირიდან დაახლოებით 20%-ის ფარგლებშია. და დინამიკა საით არის რუსეთის ისევ შემცირებისკენ არის წლების განმავლობაში? კი, ანუ რო შევხედოთ ჩვენ 2015 წელს 50%-მდე შემცირდა, 16-ში 40%-მდე და ეხლა არის 30%-ის ფარგლებშია, სულ ანუ რაღაც ამ ნიშნულიდან გადახრას მნიშვნელობას ჯერჯერობით ვერ ხედავთ. ანუ უფრო მეტი შეიძლება წავიდა სხვა ქვეყანაში, ან იქ უფრო კარგი სამსახურები იშოვეს და მეტი ფული შეიძლება სხვა ქვეყნიდან. ლიბერალიზაცია მაცხელი შეუძლია. 2013 წლის მაჩვენებელი რა არის, რასაც ვერ უახლოვდებით ჯერ? 1.4 მილიარდი დოლარი იყო, ცოტა დაგვრჩა კი ანუ ძალიან ბევრიც 300 მილიონი. თან ორი თვე დარჩენილი გვაქვს და ლარი გააგზავნებთ ტანგოს და მე უფრო დაგწევლიან, არ გიგონებთ ეს კარგი, ესეთი კითხვა მაქვს კიდევ, ევა, ანუ თქვათ რეალურიდან შეიძლება ვერ, მაგრამ ეკონომიკის ზრდის მასტიმულირებელი კვირის დასაწყისიდან ჩვენ ამას ვამბობთ, ანუ ზრდის განმაპირობებელი მაინც ორი გამოკვეთილი მიმართულებაა, სტაბილურად რჩება ტურიზმი და ვერაფერი ვერ ეკარება იმ ზრდის ტემპს, რაც გვაქვს ტურიზმი და მშენებლობა. კი. ეს ორი არის, რომელიც რეალურად ამოძრავებს ამ ზრდას. კი, ანუ ამ ეტაპზე. მშენებლობა მახსოვს ყოველთვის შენს ანალიტიკაში იყო ძალიან ისეთი გამსაზღვრელი, მახსენდება შარშანდელი პერიოდი, როცა კი, ანუ მშენებლობა, ანუ ეხა მაგალითად, მაგრამ ეხა დაკორექტირდა, ანუ საბოლოო მომენტამდე რო გადაანგრეშდება პირველი კვარტალიც, ხო? მშენებლობა იყო ყველაზე სწრაფად და მზარდი დარგი და ამ დაკორექტირების მერე, ანუ პირველ ნახევარშიც და 2016 წელს, ანუ პირველ ადგილზე ზრდის ტემპით, ანუ ყველაზე მაღალი ზრდის ტემპით
გადაინაცვლა სასტუმროებმა და რესტორნებმა და მშენებლობა არის ახლა მეორე ადგილზე. ანუ მოხდა ამის დაკორექტირება. და ანუ მცირედი ცვლილება ახლა მთლიანში და პროდუქტის სტრუქტურაშიც მოხდა, მაგალითად 2016 წელს სამწინასწარი მონაცემებით მრეწველობა იყო, ანუ წილი ყველაზე დიდი წილი ქონდა და შემდეგ ვაჭრობა და ახლა არის ვაჭრობა და შემდეგ მოდის. ანუ ესეთი რაღაც გადაანგარიშებები სხვა დროსაც ხდება ხოლმე, დაზუსტდება და ანუ რაღაც პატარა ცვლილებები ანუ მთლიანში და პროდუქტის სტრუქტურაში და ანუ ზრდის ტემპებში არის ამ დაზუსტებულ მონაცემებში. ჩვენ ყავს იცი შენ ოღონდ ვირტუალურად იცნობ ტესტი ექსპერტი ბექა შარაშიძე რომელიც ჩვენს ანალიტიკას ამზადებს ხოლმე პერიოდულად და მან დაჟინებულად მოითხოვა პრინციპში მეც ვიზიარებ ამ თემას რომ ექსპორტის სტრუქტურის ჩაშლა გავაკეთოთ გადაცემაში. ამ შემთხვევაში ჩემი კითხვა არის როგორც კოლეგასთან შენთან. რამდენად საინტერესო იქნება ეთერი, რასაც გენერირებს ბატონი შარაშიძე ჩვენს შიდა მიმოწერაში, რომ მოდი ჩავშალოთ ეს სტრუქტურა, ნახოთ რეექსპორტის წილი, თავისი, თქვათ, ჯგუფების მიხედვით და რეალურად გამოვიყვანოთ ჩვენი ექსპორტის სტრუქტურა, ანუ არა ისე ვთქვათ, როგორც სტატისტიკას აქვს წარმოქმნილი, ცხადია მათ ინფორმაციაზე დაყრდნობით, არამედ რომ რეალური სექტორი დავინახოთ. რა შეთვის ესეთი ეთერი საინტერესო იქნებოდა როგორც მაყურებლისთვის? ზოგადად კი ჩვენ ამ ჭრილშიც უყურებთ, ანუ ჩვენ საქსტატიდან ყოველთვიურად ვიყავთ რეექსპორტის მონაცემებსაც, ანუ ჩვენ ვიცით, ანუ რა ხდება რეექსპორტის მიმართულებით, რა ქვეყანაში, რა საქონელი გადის და ამის დინამიკასაც წლიურ ჭრილში ვიხილავთ და აგრეთვე ანუ adjustment-ით შეგვიძლია გაუკეთებთ როგორც საქსტატს რეექსპორტში არ შეყავს სპილენძი. იმიტომ რომ იქ რაღაც პროცედურების გამო რაღაც და ამიტომ ანუ ასევე შესაძლებელია რომ თქვენ თვითონ გაუკეთოთ ამ მონაცემებს, ვაჭრობის მონაცემებს ან საქსტატის შემდეგ კიდევ დამატებითი კორექტირება და შეხედეთ დინამიკას, რაც ძალიან საინტერესო სურათს იძლევა. ახლა ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რასაც ჩვენ ვაკვირდებოდით, აი ეს საგარეშო კი როცა მოხდა 2014 წლიდან და ეს ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა, ძირითადად შემცირებული იყო რეექსპორტი, ანუ საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტი ისე დრამატულად არ დავარდნილა, იმიტომ რომ აქ გამოვყოფთი რაღაც ორ მომენტს, ერთი ის არის, რომ ახალი შესაძლებლობები გახდა, ანუ წამლების რეექსპორტი ჩაანაცვლა ნაწილობრივ მანქანების რეექსპორტმა და ასევე სპილენძის რეექსპორტიც რაღაც ახალი ბიზნესი იყო მაშინ, ახალი წამოწყებული და ანუ კი მაგარი ამოქოქილია ეს სპილენძის რეექსპორტი. დიახ, ანუ ახლა ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი ეს სასაქონლო ნაკადები მიდის ევროპისკენაც და ჩინეთისკენაც. დიახ. ზოგადად ძალიან საინტერესოა და ამ კუთხითაც ჩვენ ვაკეთებთ ანალიტიკას კი. ძალიან მაგარია. მე მგონი არც არაფერი გამოვჭა. საინტერესო იყო. მადლობა ევას, მადლობა